Da როგორც რუსამ თქვა, პირველი სტუმარია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტული ცენტრის უფროსი ბატონ ირაკლი ჩიკვაძე. ბატონ ირაკლი, მოგესალმებით. Და მაქ პირველი კითხვა. Ანუ ჩვენ ვინახეთ, დავინახეთ ფილმში, რომ ჩატაევის დაჯგუფების გამოჩენა საქართველოში დაემთხვა სამ მნიშვნელოვან მოვლენას. Ეს იყო აბრეშუმის ფორუმი და როგორც ვნახეთ ფილმიდან, რამდენიმე ათას სტუმარს ველოდებოდით და მივიღეთ კიდეც. Ეს იყო ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ნაკრებ შორის რაგბში ოფიციალური თამაში, ანუ აქაც ხალხმრავლობა და ევროვიზია. მე მაინტერესებს, ნუ დავინახეთ ეს საფრთხე და ეხლა ვაცნობიერებთ თუ რას გადაურჩით, რა თქმა უნდა, სპეცსამსახურების აქტიური საქმიანობის და ოპერატიული სამუშაოს შედეგად, ხო? მაგრამ მე მესმის, რომ თქვენ გარკვეული შეზღუდვები გაქვთ, ამიტომ მივხვდეთ, მაინც დაგიწყებთ ამ კითხვებს. ამ შემთხვევაში, ჩატაევის დაჯგუფების არსებობის შესახებ, იღებდით თუ არა ინფორმაციას უცხოეთის სპეციალური სამსახურებიდან? მოგესალმებით. მივესალმები სტუდიაში დამსწრე საზოგადოებას, მივესალმები თქვენს მაყურებლებს. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგუხადო იმედის ჯგუფს, რომელმაც შექმნა ეს კარგი პროდუქტი და დღეს ანახა ჩვენს მოსახლეობას. მინდა ქედი მოვიხარო ვანო გოლაშვილის ხოლმე წინაშე და მადლობა გადაუხადო მშობლებს ესეთი ადამიანის აღზრდისათვის, გმირის აღზრდისათვის. რაც შეეხება საფრთხეს, რომელიც ჩვენ ავიცილეთ, მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ჩვენ და არა მარტო ჩვენ, არამედ სოფლიოს ბევრი სპეცსამსახურები ფლობდნენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ჩატაევს ჰყავდა დაჯგუფება, რომელიც გეგმავდა ტერორისტულ აქტებს არა მარტო სირია ერაყის ტერიტორიაზე, არამედ მირს ფარგლებს გარეთაც. გასაგებია, მაგრამ ინფორმაციას ეს ოპერაცია იყო თუ არა შედეგი ნაყოფიერი და ინტენსიური თანამშრომლობის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და სხვა უცხოური სპეცსამსახურებს შორის? ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ წინასწარ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ჩატაევი იყოფებოდა საქართველოში, არ ქონდა, არ ფლობდით ამაზე ინფორმაციას, მაგრამ ქონდა სხვადასხვა წარმატებული ღონისძიებები ჩატარებული. სამწუხაროდ დეტალურად ვერ ვისაუბრებ ახლა საიდუმლოა ინფორმაცია და, მაგრამ სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურებთან, მათ შორის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ჰქონდა მიღებული სხვადასხვა სახის ინფორმაციები ჩატაევის და მის დაჯგუფების წევრთა შესახებ. გასაგებია, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამერიკული სპეცსამსახურები, რა კი ბძანეს თქვენ, მეც ვაკონკრეტებ, აწვდიდნენ საქართველოს შესაბამის სამსახურებს, ანუ ამ შემთხვევაში კონკრეტულად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, მათ შორის იმ ოპერატიულ მასალას, რომელიც გამოჩნდა ფილმში. ეს არის ჩანაწერები, სატელეფონო მოლაპარაკებები, მიმოწერები, ტრანსფერები, ფულადი გზავნილები და ასე შემდეგ, ხო? ამ საკითხში ჩვენ გვეხმარებოდნენ, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური საგამოძიებო ბიუროს წარმომადგენლები, რომლებიც ბაზირებულები არიან საქართველოში, ასევე მოწვეული იყვნენ სხვა სპეციალისტები. უმეტესი ნაწილი ამოღებული იქნა ჩვენი, ანუ ჩვენი სამხარაულის და შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო ბიუროს მიერ. რა თქმა უნდა, ამერიკელების გვეხმარებოდნენ სხვადასხვა კუთხით და აღსანიშნავია ის, რომ მობილური ტელეფონი, რომელიც ეკუთვნოდა თემბირლა მაჩალიკაშვილს, ანუ გაგზავნილი იქნა შეერთებულ შტატებში, სადაც განხორციელდა ტელეფონიდან ინფორმაციის მოხსნა, რომელიც შემდგომ გადმოიგზავნა საქართველოში და დაერთო ის სამართლის საქმეს. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ, ეს ოპერაცია და შემდგომი ტექნიკური პროცედურები, რომელიც უკავშირდებოდა სხვადასხვა გაჯეტების, მობილური ტელეფონების, ანუ ინფორმაციის მოპოვებას, განხორციელდა ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამისი სპეცსამსახურების დახმარებით. ბატონ ირაკლი ჩიმაკაძესთან ვაგზელებ საუბარს. აი ნახეთ, ოპოზიციაც მათ შორის ბრალს დებს სახელმწიფოს იმაში, რომ
operatsia romelis ganxortsielda Tamerlan Machalikashvilis dasakavebulat iqo isits ki mak mosmeneli rom misamartis sheeshalat kho ekhla am filmshi artsebuli masalebidan is asats tken saubrobt ჩანაწერები სატელეფონო ამ ტელეფონში ნუ რა თქმა უნდა ცხადყოფს და უარყოფს ამ აბსურდულ ვერსიას მაგრამ მეორე ლოგიკა ჩვენ ხვდებით ვინც ახლა ვისაც უნდა საღად მოახდინოს ამ ფაქტების ინტერპრეტაცია ხო გაიაზროს რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიზანს წარმოადგენდა მაჩალიკაშვილის აყვანა ცოცხლად, ვინაიდან მას გააჩნდა ინფორმაცია, ის იყო ეჭვმიტანილი. ეჭვმიტანილი არ ტერორისტულ აქტებში, არამედ დახმარებაში. როგორ ფიქრობთ? და ადასტურებთ თუ არა ამ ვერსიას, რომელიც ახლა მე ვთქვი? აბსურდული ბრალდებებია ჩვენს მიმართ, რომელიც ისმის სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებისგან, თუნდაც სხვა რომელიმე კონკრეტულად კერძო პირებისგან, სხვა, მაგრამ ერთი მინდა დაგიდასტუროთ, რომ ჩვენ არასოდეს არ შევდივართ ბრმათ მისამართზე. ანუ წინასწარ ვადგენთ მისამართებს, სწავლობთ ტერიტორიას, თავისთავად შემდგომ თათბირით ტარდება, ამ შემთხვევაში სპეცნაზის ხელმძღვანელობა იმყოფებოდა თათბირზე, ჩაუტარდა თათბირი, მიეცათ კონკრეტული დავალებები, განემართა თუ სად იყო მისამართები, უშუალოდ თვითონაც ვიზუალურად დათვალიერ სანამ შევიდოდნენ მისამართებზე და უკვე შემდგომ დაიგეგმა სპეცღონიზება, რომელიც განხორციელდა. ბატონო ირაკლი, კლავ ბატონ ირაკლი ჩიმაკაძეს ვაგზელებს აუბარს. აი ნახეთ, ეს ფილმი, მადლობთ იმისთვის, რომ დააფასეთ ეს პროდუქტი. მაგრამ ცხადია, რომ ეს იყო მჭიდრო ასევე თანამშრომლობის შედეგად, ხო, ჩვენ სამსახურთან. და ნუ ჩვენ დღეს მოხდა ამ ფილმის მიკროფილმის პრემიერა. მე მაკითხვა, რატომ არ შეიძლებოდა მსგავსი საკომუნიკაციო ხერხის გამოყენება უფრო ადრე, ვიდრე ჩვენ ვხედავთ მთელი აი ამ ხნის განმავლობაში, როგორ ახდენს ოპოზიცია შვილმკვტარი მამით სპეკულაციას, მანიპულაციას და დესტაბილიზაციის მოწყობის მცდელობას. რატომ დააგვიანეთ? ალბათ თქვენ ნახართ ერთ-ერთი ბოლო ტელევიზია, რომელმაც ეს მასალები გაასაჯაროვა, მოიპოვა და გაასაჯაროვა, თორე აქამდე ბევრმა ტელევიზიამ სხვადასხვა ინტერპრეტაციით მოახერხა გამოიქვეყნებინა სხვადასხვა ფრაგმენტები ამ ჩვენი სამართლის საქმიდან, მაგრამ არავის არ დაბადებია კითხვა იმის შესახებ, რომ თქვათ დაესვათ ჩვენთვის კონკრეტული კითხვები, არის ეს თქვათ მოკლე ჩანაწერი, არსებობს თქვათ ამ ჩანაწერის გაგრძელება, იძლევა თუ არა თქვათ ატაბიები დავალებებს იმის შესახებ, რომ თურქეთის ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელდება ტერაქტები, რამდენად რეალური იყო ამის საფრთხე და ასე შემდეგ. სამწუხაროა, რომ არ ინტერესდებოდნენ ამით. მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ, რომ დაინტერესდით და მოგვიწვიეთ სტუდიაში და ჩვენ სათავარს გაგცეთ იმ პასუხებზე, კითხვებზე პასუხები, რა თქმა უნდა, იმის ჩარჩოების ფარგლებში, რისი უფლება ჩვენ გვაქვს. ბატონო ირაკლი, უმრავლესი მადლობა მონაწილეობისთვის, დაგემშვიდობებით. ერთს კი ვიტყვი, მე აბსოლუტურად ვადასტურებ ამ თქვენს მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ ბევრი მასალა, მათ შორის აი ეს გაშიფრული მოლაპარაკებები, მიმოწერა და ასე შემდეგ, სხვადასხვა ფრაგმენტების სახით მე მაქვს ნანახი სხვადასხვა ესე იგი ტრანსლირება, სხვადასხვა სატელევიზიო არხების ტრანსლირების დროს, ამდენად მართლაც მე მგონი სურვილის და ესე იგი არსებობის შემთხვევაში შესაძლებელი იყო მსგავსი აი ამ მოვლენების რეკონსტრუირება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და გემშვიდობებით. ერთს დავამატებ თუ შეიძლება. დღეს ერთ-ერთ გადაცემას უყურებდი, ერთი პოლიტიკოსი გამოდიოდა და ახსენა, რომ ისევ და ისევო გაუცემელია ერთ კითხვაზე პასუხიო, ანუ როგორ შემოვიდა ჩატაევი მის დაჯგუფებასთან ერთად. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩატაევი მის დაჯგუფებასთან ერთად შემოვიდა ქვეყნის ტერიტორიაზე არალეგალურად წვანე ზოლის, ეგრეთ წოდებული წვანე ზოლის გამოყენებით, ფეხით გადმოკვეთა მთის მასივი, საახლოებით 2.5 დღე დაჭირდა, იმიტომ 27-ში დაიწყო მოძრაობა თურქეთის ტერიტორიიდან და 30-ში უკვე იყო საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსული. ამავე დროს დამხმარე ჯგუფი
ჯგუფები იყვნენ სხვადასხვა იმით გადანაწილებული, ანუ ყველას ჰქონდა თავის ფუნქცია. ერთი ნაწილი ჩავიდა თურქეთის ტერიტორიაზე საქართველოსთან შევიდა სარფის საკონტროლო გამშვები პუნქტიდან ოფიციალურად ლეგალურად გადაკვეთეს საზღვარი, ჩააკითხეს თურქეთის ტერიტორია, შემდგომ მოახდინეს მისი ტრანსპორტირება წვანე ზოლამდე, დატოვეს იქ, შემდგომ გადმოვიდნენ ისევ ლეგალურად ქვეყნის ტერიტორიაზე. სხვა მეორე ჯგუფი ეხმარებოდა აჭარის რეგიონიდან თბილის ჩამოყვანაზე, სხვა პირები ეხმარებოდა ტელეფონის შეძენით, საჭმლის მიტანით, ფულადი თანხები და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა კითხვაზე მე მგონი პასუხი გაცემულია და სხვას ხელა კიდევ ერთხელ მე მგონი არ არის საჭირო იმის მტკიცება, რომ ჩატაევი ქვეყნის ტერიტორიაზე შემოვიდა არალეგალურად. კი ბატონო, ბატონო ირაკლი, უმრავლესი მადლობა, რაც პოლიტიკოსებს შეეხება, ჩვენ რა თქმა უნდა აუცილებლად ამ თემასაც შევეხებით.